absurdo que a maioria. Né? Vica pata, vim, Harry. Vica pata, fuma, Maxi, a Harry da última, tá? O que são os que tem garista? Disse o Dai, seu. Já nem tudo me pato da foto. O que são os que vivem no pato? Me dá de lá que copi de cabeça. Salami. Você pode deixar daí três? Não, não. Pato, não, não. Pato, não, não. Me dá de lá que eu não sei. Me dá de lá que eu não sei. É, eu não sei. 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 Karoli unda dabrundes. Ne mai dabrunda, mi-s fact tu galeauci dabrunda. Ce am bavșoș în Lovaria, da, ertat gadaucete calațeebi, da. Am calațeșo. Ok, magars. 100.000. 100.000 uget dai. Kho, unam, sat ikneba ukve. Chatareas viçqebte khamtveshi. Zan. Augustoshi. Chaucet gaozadet masalebs damontajdeba qolaperi da 100.000 uket bum da bum. Idea. Modi gadaucete. Krasteba. ესები ასე 6 ცნობილეთები, 6 ხარები და კომენტარი. ამ წე კომენტარს ტელესკოპზე რო აიღებ, ამ ჭამაი არის. ეს რაც არის პერსონზე იზოლავ. სასაული, სიგნილი. მე ძახებდები. მე დავიწყებ მაშინობი. დავაი. მინდა რომ გარაში ჩაკეტო და გაძახებინა რომ სამართლოა ცხოვრება. ეშვარდი. აჰ. აი. ტიტოზე. ტიტოზე. ბოლო ვიდეოზე? ხო, TikTok-ზე ხო არის. ხო. და ბოლო ვიდეოს დაუწერო? ბოლო ვიდეოზე. ერთო წეშვარდი. ხო, TikTok-ზე. მე, ის. 70000 ფოლოვერი. ფასიანი. აა, всё, всё, всё. ჩემი საყოლო წეშვარდი. წეში ვარდი ამ სულა. ოზე ვიყო, ოზე ვიყო. წეშვარდი. აა, გერა. ბოლო ვიდეოზე ჭამს შაურმას. იდეა დააჭირა მე. თან მელოდი ყოფილა მე. აა შეგშურდა ხო? მაგრამ მე და რომ გარაჟში ჩაკეტო. ჩაკეტო. და გაძახებინა რა უსამართლოა ეს. გაძახებინო რა უსამართლო ლოა, აი სანახავები ხოვება. და დასკრინე. აჰა. იდეა სამხესლებული. რომელი თქვენ კომენტარს? ერთად ერთად მოიფიქროთ. დავა მიდი შენგენდობი, გასა. არ მენდობია ერთად უკეთესად მოვა. მედი ახლა ერთად სიტყვასიტყვით გვარდევს და ვარას უთხარი ატაკები და გამი კომენტარები, მე კი არა მაქვს პრობლემა გასა. გენდობი შენს ფანტაზიას მენდობი. არც ესო მითხრა შენზეო, რომ ლატენტური გეი ხარო რა. და დღეს საღამოს საშვები. ან ლატენტული გეი თუ ვინა გეტყვი როგორი ტიპია რა. ან გეია, მაგრამ იძახის რო არ არის, მაგრამ თუ მიადებ გეია რა. ან გაუგებრობაში. აუცან დამეძრა რა. ბალკი. მოკითხვაზე მას ფარკის მაო ჩაგაჭი ეთლის მომინდია ყველაფერი ადინორ ძმა არა კაი გულის ბიჭია მე მგონი არ გაიცი გაულის კოვი ხო კესო შენზე მითხრა რომ ლატენტური კი ხარ და რასაც მაქსიმუმ წელში გირტყას კაკაში ყარანის ეს კარგად ასავის ანუ ჩემი მე რო ვიყო დაუწერდი რა ანუ ვაშკაცობას მაინც გამოვალე რო ისტაგრამზე უწერ ფოტოზე ხო თუ სად დაუწერ რავი ეგ რავი ო ისტაგრამზე ოდნავი აა კი ისტაგრამზე ზმა ფოტოზე არ ფეისბუქზე ჯობია არა რა ფეისბუქზე ისტაგრამზე უფრო მოხდილი ხარ კლიპში მინდა რომ გადავიდე ხედა აი ჭა ჭა ხო ვა რაღაც ითდება ნემილა ბეტმენი. ვა უნდა მოჭამო? ვაო, ისე ნეტავ წარებ ჭამდე ჩემი გამოვაცლები ზვარს ეგრევეს. ნეტა გამიჭრა ჩემი. მე მგონი ვეღარ ხედავს. ატო ყველა დავწეროთ შე. ყველა დაწერე ვაფშე, რაც გინდა ის იყოს. თუ გინდა მამი დაჩენზეც რო იყოს დაწერე. მამი დაჩენზეც დავწერო? ვაფშე ყველაზეც მო. ფანტა რაც არის. არც ეგეც არ. დაწერეც მაგრამ ვაფშე.
თუ ჩემს როა უწეთ და ნახე. ეს სულ რომ მიცხათ, ყველა დაუწერა და უწე. ამის შემდეგ. ამის შემდეგ. წონია ბიჭფული ჩაურიცხე. ნახე, ეს უძლებს კაცი. სუნი გაკ ძმა იღლიაში. მე? და მეთქი რა ხე? ამოიღე. სუნი ეგდასიო? სუნი გაკ ძმა იღლიაში. ვაფშე. იმენა პრეზიდენტის რო იყოს იმასაც. მე ვარ ატვეჩანი. ვეყი მე ვიყავი. ლიკა პაპავა ვინ არის? ლიკა პაპა. ვინ არის? და ყველაზე მიდია დაწეროთ. იასა. გაჟი ლიკა პაპავა და თეונה პაპავა მოძენე 220. ორი არის? არა, მარა 220. არა, რა უწერ იღლიაში სუნი გაქ, ხო? თან არა. სუნი გაქ ძმა იღლიაში? ასე. სუნი გაქ ძმა იღლიაში? კითხვის ნიშანი? შეიძლება კითხვის ნიშანი. სონიკა და ორჯერ ოუში ოუში იღლიაში შენზე გავიგეო რომ 79-ს აკეთებ ყველაზე პიზდეცად რა და ეხა მორჩი მე კურსებს და სადგნახო ვინ იქნება ვინ მე და ვინ არის მამაშო ველური ანი ლოაციო ჩემი აა ჩემი ბიზნესი მე დავწერდი მე. დაში 79 ნახევარსაც გავაკეთე. წიგე ჭამს. საღო, კაცა მოგიკდება ჩე. მოიდა აგეხმარები ერთი შენი გვისი ეს. ერთხელ და ერთხელ მე უკვიჩავ თუ გინდა ძმობა სიყვარულს გამოხარ. კარგად აღეჭე, კარგად აღეჭე. გამოხრობილში შეარდე. და ნერვი მოკალი. ო კიდე დამეჭი. სი ამან აგონია. სუ იქნება ეგ. ეგეთი საუბარია, ხო? გამოდოთ ხოლმე. ისი სამე. იცი რამ ხერახლე, მაგ აი ამას უწევი სამაგვარი. დავა, ამას მართლა დიდი ხო გა. მე ვიცი რომ დიდი გა. დავაი. ქალები ძახიან, აი რა უნახე, აი რა უნახე. აი როგორც არის ისი მაგას თუ დაწერ იცი ხელახლე მაგ აი ეს მაგას თუ გინდა თუ გინდა სოკომ თქო ხარ არა ასე აი გოლის გოგო ჩანს და მოიჭამოთ რა ბოლოს აი გოლის გოგო ეთყობა თანაც ვიღაცას ძები გაცვიდება ერთო ეს რა არის შენ აუ აი შეცი ეხაჭი там там где тебе титевит чаола чем чемио чеми змахар ведь если როგორია გასახურებლად წავა რა ხო რა ეს ხარია რა ვიდა ეს ნორმალურია მანა თუ გინდა მეორე სასჭირდა არა ჯერ გავაძროთ ეს ცოტა სული მოვითქვა, ბაკები მოეშვაო. ბაკები მოეშვაო. ოპა! გაია. შემდეგი აბა რა ხდება ეს? ბოლოა? ამას ბევრი მომიღო გაგაბოროტებს. შეიძლება ვიდეთ გუნატკენი ხარ, ყველა დაადგე და დაცხობო. ჩვენ ვაძროთ ახლა ხო? დავა ერთი. მიდი ვარ. მიდი ჩემ. სუბუქი. აუ შეიძლება მითხრენ რომ ბუასილი გაქვს რა და მე მაგ წამალიო ხო ანუ წერ ხო რატის ბარო წერ რატი იასნა მაგას არ ინდესვავს ბრატ მაგას ექნება შუბი მაგ იმ ფეცეცხლებს სვავს უეჭველი გავიგე ბუასილი ქონია მე მაგ წამალი და სადგნახო საკრაო. სიო. შენი კვიცი. შენი კვიცი კვიცი უნდა გეგები. ეგეც იყოს. რა ვიღა თამამია და დისტანციო ალიაც. თანემია როისტა. თან ეთყობა რო ბრატოსი. ჰმ. სო დასკრინულია ცო. დაიწერე. ორჩით? კი. ოც ხარი არა თუ არის? არა, ხარი რო. უნებს რას ეთხოვნის შენ როგორი ხარი არის აი. თუ მამაცი არ ხარ ვერ გაუძნებ რა. ასე რომ საღო ხო ხოდი შენი წარმომადგენელი შენ კი იჯექი აქ არხეინ მაგრამ მადლობა
აქ მოყვა ასევე რომ დამატებები უნდა გისურვოთ მაოდა რა ვიცი მე და ატოს ინსტაგრამი სოკოს ინსტაგრამი ხო მარტო ინსტაგრამი კი და არ ფეისბუქი წამართ ფეისბუქმა სუპერ პეგმა გააჯვიო და გამომაყო სო კაროჩე ატოს არხის დაიღოთ პატოსთან 100000-ზე დაიწება მანამდე 100000-ამდე ჩაწერები იქნება და მე დაიდება ჩიგანგის ჩიგანგაისის ფეისბუქი იქნება აღწერაში გადავით ნახეთ მოდი შეუკეთეთ ჭამეთ ჩვენ კი შევხვდებით აი ეხა გამწარდა პიზდეც აი, შეიძლება ხელ ქრდობა დევიზახო ხა. აი, ჩემ ინსტაგრამზე გამოიწერო და. კარგად ეგორებოდა, მადლობა დიდი. აი, მაგარი ვიცი რა. ეს ეტყოდი რომ კაროლ ვერ ნულს. აო, ძიგარი.